მასთან ერთად დალოცავ დღეს შვიდ საშუალო სკოლის დირექციას, მასწავლებლებს და მოწაფეებს და მოსახურე პერსონალს. სკოლა პანსიონი მთიები, საქართველოს სასწავლო ცენტრი GLC სკოლა, ფონდი ქართული განათლება, სკოლა ლიცეუმი მოძღვარი, საერო სკოლა ოპიზა, საერო საშუალო სკოლა კომპლექსი სადუნი, თბილისის 152 საჯარო სკოლა, თბილისის 54 საჯარო სკოლა. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა ძალა მოგცეთ. დალოცვილი და გახავებული იყავით. დალოცვა სუფალმა სრულიად საქართველო და ყოველდი ქართველი. ვიდრნი საქართველოისა და უცხოეთში მცხოვრები ქართველები. ჩვენთან არს ღმერთის.